მოგესალმებით და დადგა ის ანატრელი თრო ფუდრაფტის 25 ნაწილი, ნუ დაახლოებით ერთი თვე თურმე არ ჩამიწერია, ნუ რაღაც მიზეზები იყო და ნუ ეს გამოსწორდება, ნუ უფრო დროის ფაქტორი იყო და 25 ნაწილში ვნახოთ რას ვიზავთ, რა ფეხბურთელები ამოგვივა, რაც ყველას გვაინტერესებს და შემდეგ 4-დან რამდენს მოვიგებთ. Ну, თავარია პირველი არ წავაგოთ და დავიწყოთ პირველივე. Да, წყობა, ну, ყველაზე მთავარი აქ არის წყობა, 4-1 არ გვინდა, 5-იანი არ გვინდა. Моклет 4-2-2-2 ჯობია, ჩემი აზრით და ავირჩიოთ 4-2-2 და პირველი ვინმე ისეთი კარგი. Да, легенда, абара Кларенс Седорфი. Сва гзара. Да, გავაგზელეთ. Кларенс Седорфი რაღაც კარგად დავიწყეთ, მოდი გავხსნათ აქედან და ვინმე რონალდო, ოპა, ოპა, ლაკაზეტი, ჰოლერი. არ ვიცი, ვერნერის კაია. Ну, ეხა რადგან Кларенс Седорфი ამოგვივიდა. Уф, тоцი ამოგვივიდა ესეც. Ну, აქ ფუდრაფტში. ალბათ ვერნერი, იმიტომ რომ ყველაზე სწრაფია, ხო? Ну, ვერნერი ჯობია. Да, Бундеслига, ვითომ, ну, легенда გვინდა კიდე. Так, ესეთი არაფერი იყოს ეს. Შემდეგი საინტერესოა. Да, Медисоны, Фекири, Фодენი. Гомеси, ვითო? არ ვიცი, ვინ დაავირჩიო. ეს გომესის კარდი არ მომწონს. Фекири. Მოდი იყოს ფოდენი. Шварагза. Შემდეგი აბა. Опа, маскерано, ну, табустული маскерано. Хелоуნის маскерано, რომ ფეისი აქ 99, ფიზიკა 99. რატომაც არა. Ну, ჩემისტრის მიხედვით ძალიან ცოტა არ ჯდება. Да ვინმე ისეთი გვინდა, რა ვიცი. Ну, გერმანია, ვითომ გაიყოს გერმანია მაშინ. იყოს გერმანია, სვარაგზა. შემდეგი. Опа, Халстенберги, რაღაც. Опа, Костичи. Александро თუ გერმანია. ოუ, ეს რა Костичи რა მაგარია? ძალიან მაგარი მონაცემები აქვს. 98 ფეისი, ну, დაცვა ვერა. მაგრამ ამ შემთხვევაში Халстенберги მირჩენია ეს რაღაც. Ლუდის რეკლამა თუ ეს ასფალტის ვერ ხდები, ბეტონი. Ну, იყოს Халстенберги. Ну, что-то шорс кай моносемები აქვს. Შემდეგი აბა მწველი, ვინმე кай ისეთი Вандейки. Вандейки, Вандейки. Ара ჩვენ ვაწყობთ გერმანიას. Არ ვიცი, იყოს გერმანია მაშინ. Შემდეგ. Да, Тоти Вандейки, Тоти Вандейки, დაგვიბრუნდა Тоти Вандейки, აბა რა. ძალიან კაი, ძალიან კაი. Тоти Вандейкиც ჩვენია. Ах. Ну, რა თქმა უნდა, უნდა ავირჩიოთ Тоти Вандейки. Да, Тоти Вандейки, დიახ. Ну, სხვა გზა არ არის აქ უარი რომ ეთქვა. არ გამოვიდოდა და ვინმე ისეთ მაშინ. Კლაინი, ვალენსია, ნა, ვალენსიას ავირჩიე. ცოტა გაუგებარია, ჩემწრი 70-84 ოვეროლი, ну, მე რე განახებთ, გავიქროფ თავს. Да, მეკარე. Окей, ну, ეს არმი აქედან არც ერთი არ მიდის და ვინ ნავასი? იყოს ნავასი, იყოს ნავასი შემდეგი. იმედია ვინმე кай ამოვა, რომ ჩემისტრი არ დაიკარგოს და ტერშტეგენი, ალისონი. ო, ტერშტეგენი გერმანიასთან მიდის, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვირჩევნია ალისონი, იმიტომ რომ ჩემისტრი მიდის Вандейკთან სუპერ. Ну, ტერშტეგენი საინტერესოა. მაგარი სტატები უბრალოდ ვერ ხვდები. ტრაპს 95 რატო აქვს და ტერშტეგენს 93. Ну, არ ვიცი. Арасори FIFA. Сутквот да, ага, Костичи ისევ Дохерти Коласиначи Лапорте Лапорти Старк.
აზე არ ვარ ვინავერჩი. ვაკალი მონაცემი აქვს 80. ო საინტერეს, საინტერეს. ლასინაჩი. ო ალბათ კოლასინაჩი. იყოს კოლასინაჩი. თუ რამეა ინგლისის და ანუ табла ინგლისის პრემიერ ლიგის состаვს შეუცვლი. აჰა, მარკოს ალონსო, როუზი, ენდერი, მარვიც. ახო, ნუ მაშინ ისო პრემიერ ლიგა გამოდის. და იყოს, რავი, ალონსო იყოს. აგი დავაყენოთ და მერე სუპერ საბა ძლიერ შემოვიყვან. ოპა, 99-იანი პელე, ხო არ ხადა. ეს არის, არ ვიცი, ყველაზე მაგარი დრაფტი იქნება 99-იანი prime icon moments-ის პელე. აბარა, აბარა. ვაუ. ვაუ, პელე სასწაულია, პელე. სტატები აქვს სასწაული. პელეა, ნუ, ამაზე მაგარი კარდი არ არსებობს, 99-იანი პელე. ძალიან მაგარი. შემდეგი ნახოთ, ლიტმანენი, სონი, ბუსკესი. აა, ბუსკეს ვერ ავირჩიეთ, ლიტმანენი რა თქმა უნდა. Ну, უკვე სამი ლეგენდა ყავს აბა რა, წავიდა. შემდეგ კიდე ლეგენდა უფრო კაი იქნება. ოპა, ნეიმარი, პელე, ნეიმარი უკვე ხვდებით რა სიტუაციაა. შემდეგი აქ ახლა ჩემისტრის თემა არის, არ გვინდა ეს და იყოს სმიტი. Ну, ალბათ უკან პრემიერ ლიგა და წინ ლეგენდები, ну, სხვა გზა არა. ოპა, კიმიხი არ გვინდა, ტალისკა არ გვინდა, რიბერი, ну, ასენსიო იყოს. შემდეგ. Ну, მანე, მანე. აი, ისეთი არის არც ერთი მინდა, არც მეორე, ჩვენში დარჩეს. აი, იყოს მედელი, მანე აი არ დამჭირდება დარწმუნებულება, რომ ვერნერი. ოპა, კიდე, ну, შემდეგი ლეგენდა. აწი უნდა ვითამაშო ხოლმე. ვიკენდი იქით იყოს და დრაფტი, ალექსანდროს კოულზი, პოლს კოულზი, აბა რა. თქმა უნდა, სამი ლეგენდა თან პრაიმები, პრაიმ მომენტსის ლეგენდები. შემდეგი, ну, აქ თუ არგენტინა იყოს ეს. ჟერვინი. კი ბატონო, მოკლედ აი ესეც ჩვენი ფეხბურთელები. ეხლა მე გავქრები, რომ ჩემისტრი თქვენს დაინახოთ და მაქსიმალურად შევესწრები, რომ ჩემისტრი 100-მდე ავიღოთ. აა, მოკლედ გავქრი, ალბათ ხედავთ, კასპერი ვარ, ხო? მოკლედ, ეხლა დავაყენოთ პელე უეჭველი, აი აი აქ. იმედია, აჰა, სამია, კი ბატონო. ო, მაშინ პელე უკან უნდა ჩამოუწიოთ, სხვა გზა არ არის. ლიტმანენიც და პოლსკოუზი. აი, დაახლოებით ესე გამოვა. ალისონი, რაც ვიცით, უცხოთ სწრაფად ის გავაკეთოთ. ოპა, ნეიმარი, უფ, ნეიმარი ეგრევე. აი ეს 10 10, ნეიმარი 7. ოხ, ცუდი. ესე არა. აი, პელე ზევით არ არის, ახლა მეორე მეტყვით პელე სტზე, მაგრამ პელე აი ხედავთ ალბათ აკლება. აა, სამია. ქამზე როა მაგი. ესე არ უმატებს. Ну, იყოს ესე სხვა რა. სხვა რა დაგჩენია, ესე იგი მაშერანო. ონი დაბლა იდეალური 10 7 10 10 10 9 6. ო, პელე, პელე არ მინდა, პელე არ მინდა. აა, CDM-ზე არის, ხო? მოდი, მაშინ ესე ჯობი, სხვა გზა არ არის. მიჩენი რომ პელე იყოს 10, ვიდრე კლარენსა 10-ზე რა. ო, 6 7. ვაუ. ო, ნუ ავიც. მოდი, აქ დავალაგოთ ახლა ჩვენ. უკან ყველაფერი იდეალურია. მოდი, ჩვენ წვრთნელი გვინდა და დავალაგებთ. და ახლა ვისაც მოუმატებს, აჰა, აქ სამი სასტავში, იმას
ავირჩევთ და სკოლზი აქ. ხო, მოკლედ აი ამ ანაჯუბა, არა, აი ამ ანაჯუბა სამს უმატებს რატომაც არა. და ნახოთ, ნუ 194-ზე ვერავდით, 186-ი დაწერა ეგ არაფერი. Ну, 4 легенда, 7 პრემიერლიგიდან, ბუნდესლიგიდან 4. ძალიან კარგი. Ну, ეს პირველი არის. А, 97-ია ჩემი სტრის. Саурт, кайя. Ну, ეს პირველი შემთხვევა, რომ ოფლაინში, ანუ ეგრეთ წოდებული თვირთავთ ვიდეოს ისე აღარ არის, როგორც სტრიმზე, ну, შეიცვალა. А, მგონი აი აქ მეტი არაფერი აღარ უნდა გააკეთო. 7-ზე იდეალურია ნეიმარი, ну, რავი, ყველა აბსოლუტურად. Მოდი აქ დავალაგოთ, იქნებ ავწიოთ. ჩემი სტრიკი არ და რეიტინგიც რატომაც არა. მოსდა 7. Ну, 195 მინდა რომ გავაკეთო. რა ვიცი, ჯერჯერობით იმის შანსი Алкония, ну Алонс. Албат ალბათ ჭირდება, აი ესე. ესე. აჰა, მგონი მეტი ისეთი არა. ო, მაშერანო საჭირო კაცია. Машерано საჭირო კაცი. Ну, я გამოვჩდები მე. Ну, მოკლედ, გამოვჩდი მეც. Амазе უკეთესი, რავი, არ შეიძლება. Თუ შეიძლებოდა დააწერეთ კომენტარში და გავითვალისწინებ ხოლმე, აი ხა, აი აქ ისეთ თემა არის, амазе მეტი 97 შემსრი, 99 რეიტინგი. ეხა წავედით, მოვცხოთ პირველი ხევი. Ну, ესე ჩვენი პირველი მეტოქე, ნახოთ, მოუგებთ თუ არა, საინტერესო. Барсас форма. Change please. Окей. Да წავიდა, წავიდა. Ну, იმედია, ნახოთ, ახლა რა გუნდი ყავს. 90 რეიტინგი, ჩემი სტრი 100. Ну, кай გუნდია, кай გუნდია. Уф, кай ხანი არ მითამაშია, кай ხანი არ მითამაშია. Фудрафტი. Да, მთავარია, მთავარია, პირველი არ წავაგოთ. Мак супер саби არ გუნდა. Вака се садинга. Найс, найс. Уф, геймплей რა განსხვავებული. Пеле, уф, растарбис пеле, сасаули. Ахе. Ми დაკარგა, ისევ მი. Да, ах, გადარჩა, გადარჩა. Алло, ბიჭო, ახლა Skolzit არ მითამაშია არასდროს. Ну, პელეთაც არ მითამაშია. Ара. Ის გადაჭი რაღაც ისე შეგვიტია. Окей, Алисоны იმედია. იდიოტობას არიზავს. კიდე ჯარიმა. Ატადა გაგვიტანა, გაგვიტანა, არ ვიცი. აი ხანია არ მითამაშია და რაღაც ვერა. თან გვიტევდა, გვიტევდა ეს კაცი სულ. ეკუთნის გოლი აშკარა. ნუ მეწინება რომ პირველი ვერ მოვიდო. და უშე, ნუ აიღო. Wait a wait up. Ნიტმანეს გაუვარდა კარიერა. Hashtag ნიტმანეს და პენალი მოსწავა. ძალიან ცუდა, ძალიან ცუდა თვითამაშით. Ну, а ви се трансфера технику кадетта. Ну, Санчо рамагрот ის მიიმოს რა თქმა უნდა. Опа, а вот это, Николас Игоревич, Николас. А ви ეს იმენ წეს. არა, ნუ ვაჭერ და გიანაძლებს რა.
კიდე პენალი? მარე მოაგები. ლარენსა, პელე, პელე. პელე. ჩვენ ვართ პელე. ანდრე კი მოწოდების სიმღერას. 65 წუთი 0-1. პირველი უნდა მოვიგო, არ მაინტერესებს, წავიდი. Ну, ბერჯე დაგვიდია 4-დან 4, მაგრამ ჰა. აქ ვერ ვიგებ. ალბათ აი შეცდომა დაუშვი, რომ მოხტიალი, რავი, ლოტი თუ რა თქვია, ბოლტი. Ну, სამწუხაროდ წავალეთ ეს. სამწუხაროდ ბუტევ, არა, იმან ორი დაარტა და ორივე გოლი გამოიტანა. აი ეს გოლი. ოპა, ოპა, ვინც დავიწუნე იმან გაიტანა ლიტვანელი, აბა რა ქიქოსი. Ну, დრო გვაქვს, დრო გვაქვს. Ну, კომბი მიხვდით აბა, სად ჩემი გოლი, სად იმათ, კომბინაცია, ტიკი ტაკა და გოლი. 94 ქონია დარტყმა ლიტვანელს გოდიში 79 წუთზე გაგვიტანა. არ იმსახურებს ეს მოგებას უნდა მოსულიყო. თამაშით ვაჯო. ნუ შეაფასეთ კომენტარებში თქვენც. ორი წავიდა გამიტანა. ერთი პენალი აღვე, აი მეტი რა გავა. შინგინ. ეხატე. ოპა, შენი არას. გადაობა. გადაობა. 3-დან 3 გამიტანა. 20-დან 1 გავიტანა. ნუ აი სოკრატესია, ბატონო. აზა ჩავაგდე ეს პისში. ნუ რა არის ეს გადაობა? ყველა იქიდგა, მაგრამ ვანდეიკმა დაარტყა მაინც. ნახე, ნუ რა ბურთებს იღებს კაროს, აა, ჯიჯი. თავით ნახოთ პელე რას იზავს? არა, პელე ფიზიკა ცუდია, ცუდია ფიზიკა. ნუ სამწუხაროდ წავაგეთ და მაცან არ მინოდა ის მოხდა პირველი მე წავა. ეგ არაფერი თავარია. გავიხდით ხალხს. და შემდეგი ну შემდეგ ნაწილში რავი შევეცდები რომ მოვიგო. იმ ვერავინ ვერ ითამაშა რავი. Raptor Warriors-მა, ესე ნახოთ ახლა რა პაკებს მოგცემს საინტერესო. Silvery, Goldy. ოპა, არა, Silvery არა. მოკლედ ნახოთ აბა ტოცის თუ დავაქდებთ. წავიდა 5000-იანი პაკი. მიდი. ვინმე кай? Billboard-ი ან ტოცი ვაფშე, არა? აბა პერეს ბატონო. ნუ სამწუხარო, აჰა. 1 2 ნუ ესენი ფიქსელი ყველაფერი. 400 კოინსიც კაია, კოინი. შემდეგი ესე 5-ია. იმედია ამოვიღებ 15-დან 7000 მაინც. და რერი ამოვიდე, კაია, ვინ? ბალანტა. ოჩა. აფ. უესკას ფეგმურთელი ღონ სილვერი კაი იქნებოდა, ფიქსელი. ოფ. ეს კაია, ეს. და მოდი იჯარის ფეგმურთელი გავხსნათ. აი ეს. აბა აქ მაინც ულთაუთი გამახარე რამდენი ხანი არ გამიკეთები. იარა და არ გვინახავს ულთაუთი. ოპა, დაბზრიო. 7 თამაში ვინა, ხა? ინგლისი? აჰა. ბოდიში მანჩესტერელები. ჯარის სმოლინგი მყავს, კი ბატონო, მოკლედ, რა ვიცი. აჰა, ნუ ფიტნესი ესეც გაიყიდება, ესეც, აი სმოლინგი შევინახოთ. ესე ჩვენი ფუდრაფტი, ну, უკმაყოფილო ვარ პირველივე წავაგე, მაგრამ არაუშავს, ნახოთ შემდეგ ნაწილში. აბა, კარგი.